Thank you.
que tenen que haver vist les. Qui pot trobar com s'ha fet això? Dato. Dato va de qualificant per al centre de Miami. Dato va de jamar el pa. Qui pot trobar? Dato va de jamar el dia. Мокцем ти мисе сад ме глобал со, ти сао прот, а јам тема зе упро кете сад. Но горик цева, ме ба буи кад машин, тој не јазни. Чуби ки бато но. Тиа, машин ми ништо бас мокцем, трагат цави ки тхете хлада, ес раат тој не јазни. Були. Були. Давци леба, ше урат попа, физикури, симплери. Nebismeri, ceva შეიძლება bulinga tamukat. Ai e sari, nata goe bidar, uprostor at kino pigmi dan, nato e sxem, sfata shori cnobi im sahi obri, kalbatoni, lika kavjara zero mis tematikat sotak nis tkini, sakmaot karcheva di gaghta, ez kalbatoni ganda im sola mitzit, da e sari sari zustat is cena, turo gors jidnen adamian ebs, brbo, bulingi. Ես արիս խանգիցի պիզիկուրի դա պսիկիկուրի ձալադոպա էրթի ինդիվիդիս անչգուտիս պրիտան մեորե ինդիվից է, ռոմ եսաց արշելցի է թավիս դացվա կոնկրետուս սիտուածիան, շիսե ու գրուտեմի սուրաց, շեխետ խարումաս, խոչումաս նիշտանցով, իտապ էի գանմար դեղ առավուս, ռոտեսաց ադամիան մաղթվատ, արիցիս, ռոգոր դա ինգիտրով, սա զուգադորվաշի, թարուղ շիրատ մի մարդավուս բուլիքս, բուլիքթան մի մարդեպաշի, մոծալատես մախասիատեպլեմի մայ չորի շեիտ լիպա իմոսրով մաս սուս, բատոնով, այն կոմրելու սազուգադորվաշի թավիս դամկետրեմա, թավիս գամուչենա, դա շի աչյոսմ, սխոյապսրով մելից շետարելու սուստի է դա մաս է անխործիել էպ սկարգովիտիպիս ձ
ერთზე ძალადობა მოგინდი არის ჯგუფური ფორმა, ანუ დაშინება ფიზიკური, ფსიქოლოგიური დევნა, აგრესიული მოგინდი არსებობს და ნეგატიური. იგი რეალურად ხორციელდება, არ არის განზრახული მიზანი, მართული აქტივობა. აქ კიდევ ერთი რამ არის, აი დააკვირდით, ჯგუფური ძალადობა მობინგი და ინდივიდუალური ძალადობა ბულინგი. ბულინგზე, როდესაც საუბარი ყურადღება უნდა გამახვიდეს, რომ ბულინგი შეიძლება იყოს და ძალადობა პირდაპირი და ირი. პირდაპირია, როდესაც უშუალოდ ვაყენებთ შეურაცხყოფას, ეს შეიძლება იყოს პირდაპირობლებით სათქმეს, მაგალითად ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებენ მსხვერპლს და რაღაც ისეც აკეთებენ და არაპირდაპირი ბულინგის დროს მაგალითად შეიძლება იყოს ასეთი რამ, რომ გავრიყოთ, მაგალითად კლასიდან გარიყეს ვიღაც მოსწავლე, ესეც ბულინგია და ასეთ შემთხვევაში მსხვერპლი აუცილებლად გადაიქცევა მოძალადე და უკან დაბრუნდება, მოძალადე თვითონ ხდება მსხვერპლი. ამიტომ საკმაოდ საშიში ფორმაა. აი ბულინგის სახეებზე როცა ვსაუბრობ, ყურადღება გავამახვილოთ შემდეგზე: არსებობს კიბერბულინგი, სატელევიზიო ბულინგი, ჯგუფური ძალადობა, სექსუალური ბულინგი, ემოციური ბულინგი, სიტყვიერი, სხეულის ენით ბულინგი, მინიშნებებს უაძლევენ ხოლმე ბავშვები ერთმანეთს, ფიზიკური ბულინგი და ეხლა რაც შეიძლება შემდეგს, აი პირდაპირზე და ირიბზეც გესაუბრეთ, ბულინგის მხარეები: მოძალადე ბულერი და არსებობს მსხვერპლი. რა არის ძალადობა? ძალადობა რაა? ძალადობა არის ერთჯერადად განხორციელებული ნებისმიერი ქმედება, რომელიც აკნინებს ან დაზიანებით ემუქრება ადამიანის ფსიქიკურ და ფიზიკურ კეთილდღეობას, საფრთხეს უქმნის მის ჯანმრთელობას და განვითარებას. ხა ყურადღება რაზეა გამახვილებული? ბულინგი თუ მრავალჯერადად ხორციელდება, ძალადობა მხოლოდ ერთჯერადია. ოჯახში ძალადობა, გენდერული ძალადობა, ბავშვთა მიმართ ძალადობა, უგულებელყოფა, სტრუქტურული ძალადობა ბულინგის თანატოლთა შორის. ეხლა მინდა ისე დაუბრუნდე აქ ჩვენს სავარჯიშოს და ასეთი დავალება მოვიცეთ. აი აქ გვაქვს აისბერგი, წარმოვიდგინოთ, რომ სადღაც ჩრდილო ყინულოვან ოკეანეში ვართ, გესაუბრეთ ბულინგზე, გესაუბრეთ ძალადობაზე. თქვენი აზრით, მეხლა ისევ გადავიტანოთ ერთი სლაიდს და მიჩვენებთ ბულინგის სახეებს და ვთხოვთ მითხრათ, რომელი აისბერგის ფორმაში, რომელი ბულინგია ჩანს, ანუ რა სიტუაცია, რა შემთხვევაში ხდება ეს გამოჩენა და რა შემთხვევაში არ ჩანს, მაგალითად ძალადობა მსხვერპლზე. აი ის სურათი, რაც ვნახეთ მარი და სულ შეურაცხყოფას აყენებდნენ, ეს ჩანდა რა, მაგრამ ხო იყო რაღაც რაღაცები, რასაც თვითონ განიცდიდა მარიტა და არ ჩანდა. ხო და აისბერგის მოდელში მინდა ორი ფერის წებოვან ფურცლებს გადმოგცემთ ეხლა და ერთ ფერში დავიწეროთ ის, რაც ადამიანში არ ჩანს, მაგრამ ტკივა აწუხებს, აი ამ ძალადობის და ბულინგის მსხვერპლს, და ის რაც ჩანს. ის ანუ განათავსოთ, აი არის ქვემოთ და ზემოთ. მოდი ეხლა ასე იყოს, ის რაც ჩანს გამოსახოთ წითელ ფერში, ცოტა ისეთი ფერია წითელი, რომ თვალსაჩინოდ გამოჩნდეს. რაც ჩანს, რა შეიძლება ჩანდეს, ის არ ჩანს.
სურათსაც დააკვირდით, ანუ კიდევ ერთხელ ყურადღება. დაკვირდით ბულინგის სახე. კიბერ ბულინგში ხლა ჩანს, რომ ვიღაცა სოციალურ ქსელში რაღაც დაუწერა და გამოუგდა. ის რაც იმ ადამიანმა გამოი განიცადა, ვისაც ეს ტკივილი მივაყენე, ის ჩანს. ხო და რა შეიძლება განიცადოს ეგენი და ტკივილი? ხო, რა ვიცი, დაწერა, აბა ჩარეშმა. ხო, ბევრი არის. მაქსიმუმ 1-2 წუთში გააკეთეთ ეს ყველა. ემოციები დამწერეთ, რომელი ჩანს და რომელი არ ჩანს. ხა ვიღაცა მე მაგალითად ლამაზის ტიპი მოხდა და აფუძნა ეს ხო ჩანს. მაგრამ მე რო წავედი და დავითვლე და მეორე დღეს სკოლაში აღარიდა წავედი ეს ჩაასარდე. და რომ ფიქრობ ჩემი რომ განმარტო და რომ გორი არ სამყაროთვაზე დამეკუთვნა და ყველაზე უბრალოდ ეს ჩანს.
გრაფიკს დაგვითხარით რა სულიერი განაცხადა და დამცირება ჩაოსო და ეს სულიერი განცდა არ არის ბატონო მადლობა დამცირება ანუ ბავშვებო Thank you.
Thank you.
ვიციოთ. რომელი სახე? კი ბატონო, რა წაგვიგეთ? გამოდასჭირდები მარტო. კი ბატონო, ეხლა დავუკვირდი გული როგორია. დაიწყო. ეხლა მინდა თითო-თითო კარგი სიტყვა გითხრათ, რომ იგივე ადამიანს უცხია თქვენთან კარგი დაუკიდებლობა ქონდა. შეიძლება. ხარდაჭერა. კი ბატონო, ერთ კონტაქტს აუწესებს მიყვარს. მეგობრობა, ყველა დავიცხეთ თითო-თითო სიტყვის. ყველა განსაცდელში შენს გვერდით ადგას მეგობარი. და საზოგადოება
საზოგადოება არის ადამიანთა ისეთი ჯგუფი, რომელსაც ყოველთვის აქვს მოწესრიგებული ურთიერთობები. ისინი ემორჩილებიან კანონს, ისინი ემორჩილებიან ადამიანურ ფასეულობებს და ღირებულებებს. მაგრამ ბოს ყავს ერთი ლიდერი, რომელიც გაუცნობიერებლად მართავს და ბრბოში მოხვედრილი ვეღარ მართავს ამ სიტუაციას. ეხლა მინდა დღის კითხვა რა იქნება თქვენი აზრით, დღევანდელი დღის კითხვა. რა ვისწავლეთ? რა ვისწავლეთ? ეს იქნება დღის კითხვა. ძალადობა უნდა ჩავიდინოთ, მოდი მე ასეთ კითხვას დავსვამ. ადამიანებს გული უნდა ვატკინოს? არა, მოსწავლობას ისურვებ. ცნება, რომელიც დღეს გავიდეთ, რომელიც ცნება იყო? ცნებები ცნება. ცნება რა გავიდეთ დღევანდელი გაკვეთილიდან? რა გავიგეთ? რამე ახალი ვისწავლეთ? გული, კიდე რა ვისწავლეთ? ძალადობა. ძალადობა. და დასწრას რას გავაკეთეთ დღევანდელი გაკვეთილიდან? არის არ უნდა ვაწყები რო და დავაწყოთ. ბავშვი, მინდა რომ ვე შეფასებები დაგიწეროთ. გამოგიყენოთ თქვენ გასაკუთრებულს. ხარკია მინდა შევაფასოთ. მინდა შევაფასოთ ქეთი. მინდა შევაფასოთ ზურა. დაგიწეროთ ხელადებს 10 წელს.